პრაქტიკული მეცადინეობის დროს გადაღებული მესამე კურსელი სტუდენტის ელექტროკარდიოგრამა. რა დარგები ვლინდება და როგორ უნდა ვონკურნალოთ. როგორც ხედავთ, ამ ადამიანის გული იკუშება სინოატრიული კვანძიდან გენერირებული იმპულსების მიხედვით. ვინაიდან ყოველი QRS კომპლექსის წინ რეგისტრდება დადებითი უნიფორმული ერთმანეთის გავსი პეკბილები. პირველ მეორე განხრებში და აქვე შეიმჩნევა დომინანტური ერკბილებიც. Нормалурия QRS комплексების როგორც ფორმა ასევე ხანგრძლივობა და ხანგრძლივობა 70 მილიწამის დოლია. Нормалурия ეს სეგმენტებიც და ტეკბილებიც. მე პირველ განხრაში ტეკბილები შეიძლება იყოს როგორც დადებითი, ასევე ორფაზიანი ან უარყოფითი. აქ უარყოფითია. ანალოგიურად AVL-სა და მესამე განხრებში. AVL-ში ყოველთვის უარყოფითია. გულისხმობ ნორმის დროს. ანუ ეს ერთოკარდიოგრამა აბსოლუტურად ნორმალურია და რაც ჩვენს ყურადღებას იპყრობს, ეს არის არარეგულარული, არათანაბარი ERG ინტერვალები. კაფეო ჩანს გუმკედის განხრებში. აი V1-ში, V2-სა და V3-ში ეს ინტერვალი მოიცავს 3 დიდ კვადრატს. V4-ში, V5-სა და V6-ში კი შესაბამება 4 ნახევარ დიდ კვადრატს. ანუ აქ გულისხმობა უესად გახშირდა. ტაკიკარდიის ეპიზოდია. აქ გულისხმობა შედარებით გაიშვიათდა. როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს? რა თქმა უნდა, ეს არის სინუსური არითმიის ყველაზე ძირი ფორმა. სუნთქვითი არითმია, რომლის დროსაც სინოატრიული კვანძი განსხვავებული რაოდენობით იმპულსებს გენერირებს სუნთქვის ფაზის მიხედვით. ის რომ ეს არის სუნთქვითი არითმია, ამაზე მეტყველებს ERG ინტერვალის ხანგრძლივობის ცვალებადობა და სინუსური რითმის ყველა ერთოკარდიოგრაფიული ნიშნის შენარჩუნება. ანუ ყველაფერი ნორმალურია გარდა არარეგულარული რიტმისა. აი აქ ERG ინტერვალის 3 დიდ კვადრატს, ანუ 300 მილიწამს შეესაბამებოდა. აი აქ კი 4 ნახევარ დიდ კვადრატს, ანუ 920 მილიწამს. შესაბამისად მათ შორის ხობ არის 320 მილიწამი. სუნთქვითი არითმის დროს ERG ინტერვალის ცვალებადობა უნდა აღემატებოდეს 150 მილიწამს. როგორ ფიქრობთ, მოცემული ერთოკარდიოგრამის ჩაწერის დროს, როდის ჩაისუნთქა და როდის ამოისუნთქა სტუდენტმა? რა თქმა უნდა, ამ დროს ჩაისუნთქა, ამ დროს კი ამოისუნთქა. ვინაიდან ინსპირაციისას გულისხმობა ხშირდება, ERG ინტერვალები მოკლდება, ხოლო ექსპირაციისას გულისხმობა იშვიათდება, ERG ინტერვალები ხანგრძლივდება. სინუსური არითმიის დროს ეს დაკავშირებული არის სუნთქვის ფაზის მიხედვით სტომიური ნერვის ტონუსის და გულის სისავსეობის ცვლილებასთან. ჩასუნთქვისას სტომიური ნერვის ტონუსი შედარებით ცვლდება, ამიტომაც გულისხმობა ხშირდება, ხოლო ამოსუნთქვისას სტომიური ნერვის ტონუსი იმატებს და გულისხმობა იშვიათდება. სინუსური არითმია საკმაოდ ხშირად ხდება ბავშვებში, მოზარდებსა და მოხუცებში, ასევე ინფექციის შემდეგ რეკონვალესენციის პერიოდში და ნეიროცირკულაციური დისტონიის დროს. სინუსური არითმია ყოველთვის უნდა განსხვავოთ წინაგულოვანი ექსტრასისტოლისაგან და მათ შორის ძირითადი საკვანძო განმასხვავებელი ნიშანი ეს არის უცვლელი ნორმალური პეკბილი, როგორც აქ სინუსური არითმიის დროს. წინაგულოვანი ექსტრასისტოლისას კი პეკბილი არის დეფორმირებული და მისი პოლარობა შეცვლილია. ამ ადამიანს რაიმე სახის მკურნალობა არ შეიძლება. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამას გასახული იყო სუნთქვითი არითმია.